მოგესალმებით ევრობასკეტზე დღეს მეორე ტური იწყება და ახალი სანერვიულო აქვთ ქართულ გულშემატკივრებს. მეორე ტურის მატჩი ჩაატარებს საქართველოს ნაკრები გერმანიის ნაკრების წინააღმდეგ. ამ მატჩის პირდაპირ რეპორტაჟი დაიწყება 16 საათსა და 45 წუთზე და ჩვენი განაცემის მთავარი თემა სწორედ ეს მატჩი იქნება. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენ გვაინტერესებს ითამაშებს თუ არა დღევანდელ შეხვედრაში მთავარი გამთამაშებელი ჩვენი გუნდისა გიორგი ცინცაძე. ბოლო ინფორმაციით მისი თამაშის საკითხი გაირკვევა უშუალოდ მატჩის წინ, როცა ჩვენი გუნდის ექიმს გაესაუბრება ილია ზუროსი, მთავარი მწვრთნელი საქართველოს ნაკრებისა და ისინი გადაწყვეტენ მოახერხებს თუ არა ცინცაძე თამაში, ასე რომ შანსი იმისა, რომ ჩვენი პირველი ნომერი იყოს მოედანზე არის და იმედი ვიქონიათ, რომ გერმანელების წინააღმდეგ ჩვენ ვიხილავთ გიორგი ცინცაძეს. ახლა კი მინდა წაგებინოთ ჩვენი სტუმარი, ეს არის მამუკა ტურაშვილი, თბილისის დინამოს მწვრთნელი, ვეტერანი კალათბურთელი და პირველ რიგში ასეთი კითხვით მინდა მასთან გადავიდე. ლიტვის ნაკრებთან მატჩზე უკვე ბევრი დაიწერა, ბევრი ვისაუბრეთ, მაგრამ თქვენი შეფასებაც საინტერესო იქნება იმ ისტორიულ გამარჯვებას. მივესალმები მაყურებელს. რა თქმა უნდა, ეს ისტორიული გამარჯვება იყო, მით უმეტეს რომ ლიტვა ჩვენ ტურნირზეც დავამარცხეთ, მაგრამ ევროპის პირველობაზე დამარცხება სულ სხვა არის. საოცარი თამაში იყო, მე წინა გადაცემაში აღვნიშნე კიდევ თქვენთან სტუმრად რო ვიყავი, რომ ყველაზე დიდი პლუსი რაც აქვს საქართველოს ნაკრებს ეს არის, რომ წაგების შემთხვევაში არ ეცემა და მეორე და მესამე მეოთხეში ძალიან უმატებს რა და ესეც მოხდა და მე ძალიან მიხარია ეს ფაქტი, ეს გუნდის სიძლიერეზე მეტყოლებს მეტი. და ეს ძალიან კარგი არის, რომ ბიჭები აი დაძაბულ მომენტში და ყველაზე კრიტიკულ მომენტში უმატებენ და შეუძლია თამაში მოიგო. ძალიან კარგი და რა თქმა უნდა ეს ფსიქოლოგიური ფაქტორი, რომ ჩამორჩენის შემთხვევაში საქართველოს ნაკრები უმატებს თამაშს, ეს ძალიან კარგია და სხვა სათამაშო ფაქტორებიც, რაც განაპირობებს აი ბოლო პერიოდში საქართველოს ნაკრების წინსვლას და ზუროსის ფაქტორზეც მინდა გითხრათ, რა შეცვალა ამ მწვრთნელმა ჩვენს გუნდში. პირველ რიგში ეს არის აგრესიული დაცვა. ძალიან კარგად აკეთებენ ორმაგ დაცვებს, ძალიან ზღუდავენ, ესე იგი პასის შემთხვევაში აუცილებლად მცველი მიყვება მოთამაშეს და აკეთებენ ორმაგ დაცვებს. ძალიან აგრესიული დაცვა არის, შეთამაშებული დაცვა არის. პირველი შეტევა არის ძალიან კარგი, სისტრაფეში მომოწა გუნდმა. ეს არის ყველაზე მთავარი, რაც განაპირობებს ჩვენ წარმატებას. კიდევ რაც ყველაზე მთავარია, რომ აი ეს თამაში, ლიტვის თამაში, ცინცაძის ტრამვის მიუხედავად, ამხელად დაწვრთნა წავიდა დიქსონზე რა და დიქსონმა თითქმის 40 წუთი შეუსრულად ითამაშა. პირველ ნომერისთვის ახლა არ არის დიქსონი, ნომინალურად პირველი ნომერი, ეს უფრო მეორე ნომერს თამაშობს, მაგრამ ჩვენურად გაართვა თავი და მინდა გითხრათ, რომ ორი ძალიან გადამწყვეტი ბურთი ჩააგდო ჯერ მარცხენა მხრიდან, მერე მარჯვენა მხრიდან და ძალიან კარგი არის. ჩვენ ლეგიონერიც რო ესე მოუმატა, ძალიან მომწონს. ძალიან კარგი, ძალიან სწრაფი, დაცვაში კარგად მომუშავე, აზროვნებს, კარგი სროლა, ძალიან კარგი სროლა აქვს და ძალიან მიხარია, რომ დიქსონის სახით ეს ლეგიონერი. წინ ორი მატჩი ველოდება, ორი უმნიშვნელოვანესი მატჩი, ვისთანაც თავიდანვე ეგებოდა, მე მგონი მოგებებს არის გერმანია, უკრაინა, მაგრამ რესურსი საკმაოდ ცოტაა, იგივე ცინცაძის ტრამვას გავითვალისწინებ. რამდენად ღირს მთელი რესურსი საქართველოს ნაკრებმა შეალიოს აი ამ უახლოეს ორ შეხვედრას და შემდეგ ამოისუნთქოს. თქვენი აზრით, აი როგორც მწვრთნელის აზრი მაინტერესებს, როგორ უნდა გადაანაწილოს ძალები ზუროსმა აი ამ ორ მატჩში? როტაციას უნდა მიმართოს უფრო დიდ. ნამდვილად რა, ეხლა მე მინდა გითხრათ, რომ წინა თამაშიდან გამომდინარე ესე ვთქვათ, შერმადენი არის ძალიან კარგ ფორმაში რა და ალბათ ზუროსმა უნდა იპოვნოს რაღაცის ოქროს შუალედი, რომ ფაჩულეს და შერმადინს შორის აზაც არ გაანაწყენოს და შერმადინიც არ დავკარგოთ. ეს ძალიან ძნელი არის, მინდა გითხრათ. ძალიან რთული არის ეს მომენტი, არის რა თქმა უნდა ესეთი სიტუაცია, როცა შეიძლება ორივე ერთად დადგეს და რამოდენიმეჯერ მიმართა, მაგრამ ამ დროს სისწრაფელებულობს გუნდის და ძალიან დიდი საშიშროებაა, რომ პირველ შეტევაში აგექცეს გუნდი. ეს რა თქმა უნდა ზუროსის გადასაწყვეტია და ესეთი მომენტი არის, მაგრამ ეს არის ორი უმნიშვნელოვანესი თამაში, გერმანია და უკრაინა, რომელიც თავიდანვე ალბათ მწვრთნელებმა დაგეგმეს ამ თამაშების მოგება, რახან ჩვენ გვინდოდა ევრობასკეტზე გასვლა, ლიტვასთან მოგება, ეს რა თქმა უნდა ჩვენ იმ ტურნირებიდან გამომდინარე, კარგი იყო რომ მოვიგეთ, მაგრამ ეს არის დაგეგმილი მოგებები და ეს ძალიან ისეთ, მით უმეტეს ქართველებისთვის ეს ტოპ გუნდებთან თამაში უფრო ადვილია და ეს საშუალო დონის გუნდებთან უფრო მოტივაციის და იმ მხრივ მეჭი არ მეპარება, რომ ბიჭები რა თქმა უნდა ყველანაირად კონცენტრირებულები. კი, ეს ძალიან ისეთ პირველივე იმიდან გასახდელშიც რო უთხრა, რომ ჯერ ერთი პირველი თამაში მოვიგეთ, იმიტომ რომ იქ არის აუცილებელი რომ 2-3 თამაში მოვიგეთ, რომ გავიდეთ შემდეგ ეტაპზე. ალბათ იტალიასთან თამაში გადაწყდება, რომელ ადგილზე გავალთ, თუ რა თქმა უნდა ეს ორი თამაში კარგად გავიარეთ და მე იმედი მაქვს, რომ ეს სამ თამაშს გერმანია
უკრაინა და ისრაელი და მოვიკოთ რა, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ბიჭების. ძალიან კარგი და დღევანდელ მეტოქეზეც უნდა ვისაუბროთ. გერმანიის ნაკრების პირველი მატჩი არ ვიცი ნახეთ თუ არა, მაგრამ მე ნახე ფრაგმენტები და 80% ეს გუნდი და შეიძლება მეტიც არის დენის შრიოდერი, ატლანტა ჰოქსის გამთამაშებელი, რომელზეც დირკ ნოვიცკიმ გერმანული კალათბურთის ლეგენდა განაცხადა, რომ შეიძლება ის ევრობასკეტის MVP-ს გახდეს დღევანდელი ევრობასკეტისა. როგორ წარმოგიდგენიათ მისი შეჩერება? აი თუ დავანებოთ თავი და ჩვენ კალათბურთი ვითამაშოთ, ნუ ესაც თქმა უნდა თავისთავად ასეც უნდა იყოს. ნუ ალბათ ისეთი მე მგონია რომ კი ბატონო, ალბათ ორმაგ დაცვას მიმართავენ რაღაც გარკვეულ მომენტებში, მისცემენ სხვა მოთამაშეებს როლის უფლებას, შროდერს უფრო შეუზღუდავენ როგორც სივრცეს, ისე გადაადგილების საშუალებას. ნახოთ როგორ გამოვა. ალბათ ორმაგი დაცვას მიმართავენ, მე ეგრე მგონია, შეიძლება რაღაც მომენტებში ზონური დაცვაც იყოს, გუშინ მაგალითად ეს თურქეთის ნაკრებმა მთელი ორი ტაიმი ზონური პრესინგი ითამაშა. არ ვიცი, ზუროსის გადასაწყვეტია. მე ალბათ ორმაგ დაცვას მიმართავდი, ალბათ გამოთამაშეს მიცემდი უფრო მეტი სროლის საშუალებას ვიდრე შორდერს. დასაგებია. თუმცა ჩვენ შეგვიძლია დენის შორდერზე ვაკუული ინფორმაციაც მოგეწოდოთ, რა თქმა უნდა, ის არის დღევანდელი მატჩის ერთ-ერთი მთავარი ვარსკვლავი. ის 23 წლისაა, გერმანიაშია დაბადებული, ქალაქ ბრაუნშვაიგში დაიბადა. მამა გერმანელი ჰყავს, დედა გამბიელი. კალათბურთის თამაში საკმაოდ გვიან დაიწყო საერთაშორის მან 11 წლის ასაკში, ჯერ ბრაუნშვაიგის ფარკლუბში, შემდეგ კი ბუნდესლიგის ბინადარ ფანტომ ბრაუნშვაიგში და პირველი რეალურად ძლიერი სეზონი მას ჰქონდა 2012-13 წლებში, როცა საშუალოდ 12 ქულას და 3.2 შედეგიან პასაგროვებდა და სწორედ 2013 წელს გადაწყვიტა მან, რომ წარადგინა თავისი კანდიდატურა დრაფტზე და გამომართლა ატლანტამ აირჩია დრაფტზე ის მეჩვიდმეტე ნომრად პირველ რაუნდში, მანამდე კი იყო შეხვედრა ნაიქუბსანიძე, სადაც მან ითამაშა 29 წუთი 18 ქულა, 6 პასი და 2 მოხსნა დააგროვა. პირველივე სეზონში დრაფტიდან არჩევის შემდეგ მას ჰქონდა დებიუტი NBA-ში 46 მატჩი ჩაატარა. თანდათან მომატებდა სტატისტიკას, პირველ სეზონში 3.7 ქულა ჰქონდა, მეორეში 10 ქულა 4 პასი, მესამეში 11 ქულა 4.5 პასი და აი ბოლო სეზონში როცა ტიგი გაუშვა ატლანტამ, თავარი გამთამაშებელი გახდა ის ატლანტა ჰოქსის და 17.9 ქულა დააგროვა და 6.3 პასი და შარშან მან გააფორმა უკვე 4 წლიანი კონტრაქტი, რომელიც მიხედვითაც ის გამოიმუშავებს 70 მილიონ დოლარს. ასე რომ ის NBA-ის ერთ-ერთი მთავარი ვარსკვლავია. გერმანიის ნაკრებში კი მას დებიუტი ჰქონდა 2014 წელს და ერთი ევრობასკეტი მას უკვე ნათამაშები აქვს 2015 წელს. ესაც შეეხებოდა ჩვენს დღევანდელ მთავარ მეტოქეს, ეს არის დენის შრიოდერი. ჩვენ გავაგზავნოთ საუბარი ბატონო მამუკა და საერთოდ თქვენი შტაბის-ჭირლება დღევანდელი ევრობასკეტის შესახებ. ამას იმიტომ ვეკითხებით, რომ საყოველთაო მოსაზრებით ერთ-ერთი ყველაზე სუსტი ევრობასკეტად მონათლეს, იმიტომ რომ ბევრი ვარსკვლავი არ მონაწილეობს ამის შესახებ. ჩვენ სიუჟეტის გვაქვს, მაგრამ მე თქვენი შტაბის-ჭირლება მინდა ამ პირველი ტურის შემდეგ ევრობასკეტს. კი, ნამდვილად ტოპ გუნდებს აკლიათ ძალიან ბევრი გამორჩეული ვარსკვლავები. ზოგიერთ ნაკრებს 3-4 ვარსკვლავიც კი აკლია. აქ გამორჩეული გუნდად მე რაც შემიძლია დავსვა, ეს არის ესპანეთი, რომელსაც აქვს სასწაული კალათბურთელები ყავს ისევე როგორც ვეტერანი კალათბურთელი, ყავს ახალგაზრდა თაობა ეს ჰერნან გომესების ძმები, რომელიც მე მგონია რომ გასულების შემცვლელები იქნებიან, გუშინელ თამაშს რო უყურებდი, სასწაულად, ესე იგი ჰერნან გომესები და სერხიო როდრიგესი რო სკამიდან შემოდის, ეს არის დიდი ფუფუნება მწვრთნელისთვის და ესეთი მწვრთნელი როგორც კარიოლა არის, მე მგონი რომ ესპანეთი არის უდავო ფავორიტი, იმისგან გამომდინარე რომ სხვა გუნდებს ძალიან ბევრი ვარსკვლავი აკლიათ რა. კი ბატონო, ეს გამოჩნდა კიდეც პირველ ტურში, მართლა ძალიან ძლავრი თამაშია ჩვენ ესპანეთის ნაკრებმა. მე ვთქვი რომ გვაქვს ჩვენ მომზადებული სიუჟეტი იმის შესახებ, თუ რომელი ვარსკვლავები აკრია ევრობასკეტს და აი ხა ნახოთ რა დააკლდა ევროპის ჩემპიონატს წლევანდელ წელს. ევრობასკეტი ის მოვლენაა, რომელსაც ბებერ კონტინენტზე მცხოვრები კალათბურთის გულშემატკივარი განსაკუთრებულად ელის. ქომაკ საკუთარი ქვეყნის მაისურით მოთამაშე სუპერვარსკვლავების ხილვა საქმეში შეუძლია. თუმცა ხშირია შემთხვევები, როდესაც NBA-ის კალათბურთელები ევროპის ჩემპიონატს სხვადასხვა მიზეზით ტოვებენ. წარმოგიდგენთ იმ მოთამაშეებს, რომლებიც 2017 წლის ევრობასკეტზე საკუთარი ნაკრებების შემადგენლობაში არ იქნებიან. საბერძნეთი ევროპაზე ლიდერის და სუპერვარსკვლავის გიანის ანტეტუკომპოს გარეშე დარჩა. მოთამაშემ, რომელმაც ბოლო სეზონის NBA-ის All-Star-ში მიიღო მონაწილეობა, ექიმების გადაწყვეტილებით მილუოკიში დარჩა. როგორც ვარსკვლავმა საკუთარ Twitter-ზე დაწერა, მას ძალიან სურდა თავისი ქვეყნის დახმარება, თუმცა მუხლის ტკივილი უფრო და უფრო აუტანელი გახდა და ჩემპიონატის გამოტოვების გადაწყვეტილება მიიღო. სერიოზული დანაკლისითაა ჩემპიონატის ერთ-ერთი ფავორიტი სერბეთის ნაკრები.
გუნდს წამყვანი მოთამაშეები: მოსკოვის CSKA-დან ლოს-ანჯელეს კლიპერსში ახლად გადაბარგებული მილოს ტეოდოსიჩი და დენვერ ნაგეტსის ერთ-ერთი ლიდერი ნიკოლა იოკიჩი გამოაკლდნენ. ორივემ გადაწყვეტილება პირადად მიიღო. ისინი თავის კლუბებთან ერთად სეზონის წინამზადებაში იღებენ მონაწილეობას. არ გაუმართლა იტალიის ნაკრებს. გუნდი, რომელიც ტურნირის ერთ-ერთ მთავარ ფავორიტად განიხილებოდა, 3 წამყვანი მოთამაშის გარეშე დარჩა. ანდრია ბარნიანიმ და ალესანდრო ჯენტილემ ტრაუმების მოშუშება ვერ მოასწრეს. ხოლო იტალიელების მთავარმა ვარსკვლავმა დანილო გალინარი ხელი მოსამზადებელ პერიოდში ჰოლანდიასთან თამაშის დროს მაშინ მოიტეხა, როცა მეტოქეს ჯიტოკოქს სახეში გაარტყა. დენვერიდან ლოს-ანჯელეს კლიპერსში გადასული კალათბურთელი ევროპის ჩემპიონატის გარეშე დარჩა. სერიოზულია ფრანგების დანაკლისიც. NBA-ის მოთამაშეებმა ტონი პარკერმა, რუდი გობერმა და ნიკოლას ბატუნმა ასევე პირადად მიიღეს გადაწყვეტილება და არჩიეს, რომ ამ პერიოდში მომზადება ამერიკაში კლუბებთან ერთად გაევლოთ და ევრობასკეტი გამოეტოვებინათ. ესპანეთს არ ეყოლება ამ სეზონში ევროლიგის MVP და ჰიუსტონ როკეტსში გადასული სერხიო ლული, რომელიც ტრავმირებულია. ასევე არ იქნებიან ნიკოლა მიროტიჩი, სერჟი იბაკა, რუდი ფერნანდესი და ფელიპე რეიესი. ამის მიუხედავად ესპანეთის ნაკრები ევრობასკეტის ნომერ 1 ფავორიტად ითვლება. ეს იმ კალათბურთელების არასრული ჩამონათვალია, რომლებსაც ამა თუ იმ მიზეზის გამო ევრობასკეტზე ვერ ვნახავთ. თუმცა ჩვენთვის ყველაზე გულდასაწყვეტი ვიქტორ სანიკიძისა და ბექა ბურჯანაძის არყოფნაა, რომლებიც საქართველოს ნაკრებს კიდევ უფრო გააძლიერებდნენ. ბატონო მამუკა, მე მგონი ეს დიდი საკალათბურთო ქვეყნები გადაიტანენ აი ამ დანაკლისს. აი ჩვენ სანიკიძე ბურჯანაძის არ ყოფნა უკვე ძალიან გვეთყობა და მაინტერესებს ამას თქვენი აზრი. რა თქმა უნდა, ეხლა ვიქტორი და ბექა რო ყავდეს, რაზე არის ლაპარაკი, ძალიან დიდი რესურსი გვაქვს და ძალიან დიდი როტაციის შესაძლებლობა ექნებოდა ზუროსაც და ჩვენთვისაც ესეთი მომენტი არის ძალიან მეტი თავდაჯერებულებით შეგვიძლია გვეთქვა, რომ მედლებისთვის შეგვიძლია სულ თავისუფლად ბრძოლა რა, იმიტომ რომ ხა შეიძლება ხა იტალიისთვის და იმისთვის, რა ქვია, სერბეთისთვის ეს იმხელა რესურსი აქვს, რომ ნამდვილად გადაიტანოს, მაგრამ ჩვენისანა პატარა ქვეყნისთვის ხო ეს თითეული მოთამაშე ძალიან მნიშვნელოვანია და ვიქტორის და ბექას არ ყოფნა ძალიან გვაზარალებს რა. მე არ გავუშვებ ხელიდან შესაძლებლობას და რა თქმა უნდა გითხოთ აი უახლოესი მატჩების შესახებ, რომელიც გველოდება სექტემბერში. მე მხედველობაში მაქვს თბილისის დინამო, რომელიც დიდხნიანი პაუზის შემდეგ უბრუნდება ევროტურნირებს, ის ჩემპიონთა ლიგაზე ითამაშებს, პირველ საკვალიფიკაციო ეტაპზე შეხვდება ესპანეთის ხუვენტუდს. 19 სექტემბერსაა პირველი მატჩი თბილისში და 21 სექტემბერს განმეორებითი ესპანეთში. როგორ ემზადება გუნდი და რა ცვლილებებია შემადგენლობაში და მეტოქის შესახებ რა იცით? ესე იგი, რაც შეეხება შემადგენლობას, წინაწინდან შედარებით, იგივე შემადგენლობა დავტოვეთ, შევინარჩუნეთ შემადგენლობა, ეს ძალიან კარგი არის და ძალიან მოხარული ვარ მე ამისი. ერთ-ერთი მიხეილ ჭოჭუა და ნიკა ღურწკაია არ იქნებიან, უბრალოდ დაგვემატა იქით გავძლიერდით გიორგი შარაბიძე. გვეყოლება 4 ლეგიონერი, 1 სერბი და 3 ამერიკელი, საკმაოდ გავძლიერდით მინდა გითხრათ. გვაქვს ის პრობლემა, რომ თავარი მცდელი ირაკლი ხოშტარია, იცით რომ საქართველოს ნაკრების სამწვრთნელო შტაბში არის და ფიზმომზადების მცდელიც ავტობერძეც იქ არის და ეს ყველაფრის კომპენსირება მიხდება მე. ეს რა თქმა უნდა ფიზმომზადების პროგრამაზე. უკაცრავად მოგასწინეს მაშინ. ხო, პირდაპირ ვარჯიშიდან მოდივარ, მინდა გითხრათ და ბიჭებსაც ბოდიში მოუხადე, რომ ეს ყველაფერს მიხდება გაგაკეთება მე რა. 2 მოთამაშე ორშაბათიდან დაგვემატება და სამშაბათის ვარჯიშზე ალბათ ყველა მოთამაშე იქნება, რა თქმა უნდა, მიხეილ ბერეშვილის და ილია ლონდარიძის გარდა ისინი შემოგვერდებიან. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ თურქეთში ტურნირის ჩატარება გვინდა. რამოდენიმე ამხანაგური თამაში გვინდა გავმართოთ და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეხლა იმაზეც არის დამოკიდებული, რა თქმა უნდა, ჩვენი ნაკრები სადამდე წავა. ერთი მხრივ გვიხარია, რომ ჩვენი ნაკრები წინ და შორს მიდის, რა თქმა უნდა. მეორე ის მომენტიც არის, რომ რა თქმა უნდა, ეხლა დინამო ზარალდება, იმიტომ რომ მთავარი მცველი, ფიზმომზადების მცველი და 2 წამყვანი მოთამაშის გარეშე გვიწევს მომზადება. იცით რომ ხუვენტუდ ბადალონა ისტორიული გუნდი არის და რამოდენიმეჯერ აქვს ესპანეთის თასი, ევროთასები და ესპანეთის ჩემპიონატი. საკმაოდ ძლიერი გუნდი არის. შარშან შეიძლება არ ქონდა ისეთი შედეგი, მაგრამ ტოპ გუნდებთან, მადრიდის რეალთან და იმ ბარსელონასთან ქულები აქვს წაგებული და ანდორასთვის და კუჩალაბდალისთვის მოგებული აქვს. ხო, წარმოგიდგენთ, რა სერიოზული გუნდი არის ევროლიგის გუნდებს. ნახოთ, ემზადები და რა მოგვივა. მთავარია რომ დავიწყოთ. რა ჩვენ ესეთი ის გვაქვს სტრატეგია, რომ რაღაც ეტაპიდან უნდა დავიწყოთ.
ხო, რა თქმა უნდა რა, მე იმის იმედი მაქვს, რომ მომავალ უფრო მეტი გუნდი ჩაერთვება, საბავშვო გუნდებიც მიიღება მონაწილეობას, თორე ესე ქართული კალათბურთი არ გამეთარდება არც ერთ შემთხვევაში. ძალიან კარგი და მე დავუბრუნდები ისე ევრობასკეტს წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ევროთასებზე და ევრობასკეტს უბრუნდები და ჩვენი ტრადიციული რუბრიკა წინა დღის მატჩების მიმოხილვა გავიწყოთ გუშინ ცედა დ ჯგუფში იყო მეორე ტურის მატჩები და C ჯგუფი დავიწყოთ, C ჯგუფს მასპინძლობს რუმინეთი, ქალაქი კლუჟი და პირველი მატჩი იყო აი ამ ჯგუფში ხორვატიასა და უნგრეთს შორის. აქ რა თქმა უნდა ხორვატიის ნაკრები იყო ფავორიტი, თუმცა ოდნავ გაუჭირდა ამ გუნდს აი ამ სტატუსის დამტკიცება, ვინაიდან უნგრეთის ნაკრებმა ძალიან კარგად ჩაატარა პირველი ტაიმი და საერთოდ 3/4-ის შემდეგ უნგრელები იგებდნენ შეხვედრას 1 ქულით, მაგრამ შემდეგ მათ დაემტვრა თავიანთი ლიდერი ჰანგა, რომელიც თამაშობს მოგეხსენებათ ბარსელონაში, მას მეორე ტაიმში საერთოდ 1 წუთი წაუთამაშია და ამით მეოთხე-მეოთხეში ისარგებლეს ხორვატებმა, რომელმაც კარგი დაცვა ჩაატარეს და საბოლოოდ მოიგეს 15-5 ბოლო 10 წუთეული და გაიმარჯვეს 67-58. უნგრელებმა ძალიან ცუდად ისროლეს ჯარიმები 37% და სამქულიანების სიზუსტე ძალიან დაბალი ჰქონდათ, პროცენტული მაჩვენებელი 17. მართალია მოხსნებში იყვნენ ფანტასტიკური სტატისტიკა დააფიქსირეს 21 მოხსნა შეტევაში და ჯამში 40, მაგრამ ამან უნგრეთის ნაკრებს გაუშველა და ხორვატია მოიგო ეს შეხვედრა 67-58. ბოიან ბოგდანოვიჩი იყო 23 ქულით გამორჩეული ხორვატების რიგებში, ფილადელფიას კალათბურთელმა დარიო შარიჩმა 15 ქულა დააგროვა. რაც შეეხება უნგრეთს, აქ პერლი 12 ქულით და ვოივოდა 11 ქულით იყვნენ საუკეთესოები, ასე რომ ხორვატიამ C ჯგუფში გამარჯვებით დაიწყო შეხვედრა და ყველაუდება მის დაპირისპირებას ესპანეთის ნაკრების წინააღმდეგ, რაც გაარკვევს C ჯგუფში პირველი ადგილოსნის ვინაობას. გადავიდეთ შემდეგ შეხვედრაზე, ესპანეთის ნაკრები ვახსენე და ესპანეთი მონტენეგრო, ეს იყო მატჩი, რომელშიც ყველაზე დიდი სხვაობა დაფიქსირდა ჯერჯერობით ამ ტურნირზე, 39 ქულის სხვაობით მოიგო ესპანეთმა თავის მეტოქეს. დიდი სიამოვნებაც მიიღეთ ესპანეთის ნაკრების თამაშისგან და კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ეს გუნდი მთავარი ფავორიტია დღევანდელ ევრობასკეტზე. ესპანეთმა აჩვენა კოსმოსური კალათბურთი, შეგვიძლია ვთქვათ, და ეს მისი ერთ-ერთი ლიდერი სერხიო როდრიგესი, მართალია ეს სათადარიგო გამთამაშებელია, მაგრამ ფანტასტიკური სტატისტიკა დააფიქსირა 14 წუთში მას ჰქონდა 10 შედეგიანი გადაცემა და ასევე 7 ქულა. ვილიამ გომესი 18 ქულით საუკეთესო იყო ესპანელების რიგებში, 18 ქულა 9 მოხსნა, თან ეს ხოლმე 19 წუთში, მაგრამ განსაკუთრებით მაინც უნდა აღვნიშნოთ პაუ გასოლი და ეს იმიტომ რომ ის მან ჯერ ერთ-ერთი ჩაატარა თავისი საიუბილეო მეორასე შეხვედრა ესპანეთის ნაკრებში და გარდა ამისა მას ახლა გუშინ 10 ქულა დააგროვა და მას გაუხდა ევროპის ჩემპიონატზე ისტორიაში 1054 ქულა, მან 2 ქულით გაუსწრო მეორე ადგილზე მყოფ საერთო ციკლში მეორე ადგილზე მყოფ დირკ ნოვიცკის და მის წინ ხოლმე არის ტონი პარკერი. ყველა დროის საუკეთესო ბომბარდირი ევროპის ჩემპიონატისა, მაგრამ სხვაობა პარკერსა და გასოლს შორის ახლა არის 50 ქულა, ასე რომ უკვე ჯგუფურ ეტაპზე წესი დარიგით პაუ გასოლი გახდება ევროპის ჩემპიონატების ისტორიაში ყველა დროის საუკეთესო ბომბარდირი. საბოლოო ანგარიში შეხვედრისა 99-60 ესპანეთმა როგორც გითხარით დიდი ანგარიშით გაიმარჯვა, რაც შეეხება მონტენეგროს, წესი დარიგით მეცოლოდით მისგან, მაგრამ თავიდან ორი სწრაფი პერსონალური აიღო ვუჩევიჩმა, კარგი ხანი ის აღარ გამოჩენილა მოედანზე, მან მართალია 16 ქულა დააგროვა, ასევე ჩააგდო შეხვედრა რაისმა, ერთ-ერთმა ლიდერმა გუნდისა, 12-დან მხოლოდ 3 ტყორცთან მოათავსა კალათში და საბოლოოდ აი ესეთი განადგურება ვიხილეთ მონტენეგროს ნაკრების. რაც შეეხება ამ ჯგუფის მესამე შეხვედრას, დამარცხდა მასპინძელი C ჯგუფისა, რუმინეთის ნაკრებმა წააგო ჩეხეთთან ანგარიშით 68-83 და გუშინდელი დღის ერთ-ერთი გმირი აღმოჩნდა ტომაშ სატორანსკი, ჩეხეთის ნაკრების ლიდერი, აი ეს არის სწორედ მას ეკანებზე, მან ფანტასტიკური სტატისტიკა დააგროვა, ძალიან ახლოს იყო სხვათა შორის სამ მაგდულთან 20 ქულა, 13 მოხსნა და 6 შედეგიანი პასი და გასთავარი ამას დაეხმარა მეორე ლიდერი ჩეხეთის ნაკრებისა, ვოიტეხ ხრუბანი, რომელსაც ანგარიშზე 25 ქულა იყო. ჯამში ამ ორმა კალათბურთელმა 45 ქულა დააგროვა, ანუ ნახევარზე მეტი, რაც წიაღად ჩეხეთის ნაკრებმა აიღო. რაც შეეხება რუმინეთის ნაკრებს, პირველ ტაიმში ის ებრძოდა მეტოქეს, 2 ქულა იყო ხოლმე სხვაობა პირველ ტაიმში ჩეხეთის ნაკრების სასაგებელოს, მაგრამ 22-9 მოიგო ჩეხეთმა მესამე ოთხედი და ამის შემდეგ მატჩის ბედი გადაწყვეტილი იყო. რუმინელების რიგებში ვლად მოლდოვიანი იყო 24 ქულით გამორჩეული და 8 მოხსნით. რუმინელებმა ორქულიანები ძალიან ცუდი პროცენტით ესროლეს, 36%, გარდა ამისა 20 შეცდომა დაუშვეს, ხოლო ჩეხეთი მატჩის სრულობისას იყო მომენტი, როცა 21 ქულით იგებდა. ასე რომ რუმინეთმა წაგებით დაიწყო მასპინძელმა, ერთ-ერთმა მასპინძელმა ევრობასკეტისა თამაში და ტურნირი. გადავიდეთ D ჯგუფზე, სადაც გამოდის ბელგიისა და ბრიტანეთის ნაკრები და მათი მატჩის ფრაგმენტებიც ვიხილოთ ახლა. ბელგიამ შეგახსენებთ ერთ-ერთ წინა მატჩი, ამხანაგურ მატჩში ნახმეხედველობაში ევროპის ჩემპიონატის წინ დაამარცხა საფრანგეთის ნაკრები და აქაც საკმაოდ კარგი სტატისტიკა დატოვა. ეს იყო თამაში, სადაც დაცვა თითქმის უგულებელ ყოფილი იყო ორივე გუნდის მხრიდან 103-90, ასე მოიგო
შეხვედრა ბელგიამ. ეს გუნდი ერთადერთია ჯერჯერობით ევროტურნირზე, რომელმაც 100 ქულიან ზღვარს მიაღწია. ბევრს ისროდნენ ორივე გუნდის კალათბურთელები, ბევრს აცილებდნენ, ჯამში დაფიქსირდა 47-ით 33 იყო მოხსნებში ანგარიში მაგალითად. ბელგიამ 38 სამქულიანი ესროლა, ძალიან ბევრი და ამიტომაც მიიღეთ ეს ანგარიში 103-ით 90. ბელგიის ნაკრების რიგებში 5 კალათბურთელმა განაახლა 10 ქულიანი ზღვარი, მათგან ყველაზე შედეგიანი იყო 21 ქულით მაქსიმ დეზეუი, სემ ვან როსენმა გააგროვა 19 ქულა, ჯონათან ტაბუმ 18 ქულა. რაც შეეხება ბრიტანეთს, აქ ორი კალათბურთელი იყო გამორჩეული, 21 ქულა გაბე ოლესენის ანგარიში და 20 ქულა მიითხოვნა დელ კლარკმა. საერთო ჯამში ალბათ უნდა ვთქვათ, რომ ბელგიის ნაკრებმა გაამართლა ამ შეხვედრაში ფავორიტის სტატუსი და მოიპოვა პირველი გამარჯვება. ისიც აღნიშნეთ, რომ ბელგიის სათადარიგო სკამმა მატჩში 63 ქულა დააგროვა, რაც არანორმალური მაჩვენებელია. თუმცა შორის ბრიტანეთის ნაკრები ლიდერობდა კარგახანი ამ შეხვედრაში. დაახლოებით 17 წუთი იყო ლიდერის რანგში ბრიტანეთი, შანსიც ჰქონდა გამარჯვებისა, მაგრამ სულად ჩატარებულმა ბოლო მეოთხედმა შანსი გადაუსვა ბრიტანეთის ნაკრების იმედებს აი ამ მატჩში გამარჯვებას. მაშასე ერთ-ერთი ლიდერი ჯგუფისა პირველი ტურის შემდეგ გახდა ბელგიის ნაკრები. თავარი მატჩი ალბათ მაინც იყო ამ ჯგუფში სერბეთისა და ლატვიის დაპირისპირება. შეიძლება სერბეთი უდავო ფავორიტი იყო ამ მატჩზე, მაგრამ არ დაგვაუწყეს, რომ ლატვიის ნაკრებში დებიუტი ჰქონდა ოფიციალურ მატჩში და ოფიციალურ ტურნირში. კრისტაფ პორზინგის და დებიუტი გამოუვიდა ლატვიელთა ლიდერს 18 ქულა დააგროვა მან, 4 მოხსნა, 4 ბლოკი, მაგრამ ეს საკმარისი არ აღმოჩნდა იმისთვის, რომ ლატვიას დაემარცხებინა სერბეთის ნაკრები. ლატვიამ კარგად დაიწყო 12 ქულითაც იყო წინ, მაგრამ გარდატეხა მესამე მეოთხედში მოახდინა სერბეთმა, 23 მესამე ათწუთეული და შემდეგ მოამთავრა საქმე მეოთხედში 98-92 ამ მატჩის საბოლოო ანგარიში. სერბეთმა აჯობა მეტოქეს მოხსნებში 46-39, მხოლოდ 5 შეცდომა დაუშვა ჯორჯევიჩის გუნდმა, რაც ძალიან კარგი მაჩვენებელია და 21 ქულა მოიპოვა მეტოქის 13 შეცდომისგან სერბეთმა და ამანაც შეუწყო ხელი მის გამარჯვებას. ამ შეხვედრაში გარდა ამისა ლატვიამ 39%-ის სიზუსტით ისროლა სამქულიანები და მხოლოდ ეს ჰქონდა მოსაწონი პრინციპში ლატვიას ამ მატჩში. პორზინგისის გარდა ძალიან კარგები იყვნენ ამ მატჩში დაერის და დევის ბერტანშები. პირველმა 23 ქულა მიითვალა, მეორემ 16, ხოლო სერბეთის რიგებში 3 კალათბურთელი უნდა გამოვიყოთ. პირველ რიგში ბოგდან ბოგდანოვიჩი თავისი 30 ქულით, მილან მაჩვანმა ორმაგი დუბლი შეასრულა, 14 ქულა 10 მოხსნა და ბობან მარიანოვიჩმა ცენტრმა სერბეთისა დააგროვა 13 ქულა. ასე რომ სერბეთმა პირველი ნაბიჯი განადგა იმისთვის, რომ გახდეს ჯგუფში პირველი ადგილოსანი, მას უწინასწარმეტყველებენ აი ამ პოზიციას ჯგუფში. მაგრამ ნახოთ, აქ თურქეთის ნაკრებიც გამოდის მასპინძელი გუნდი და ნახოთ თურქეთი რამდენად მოახერხებს შემდეგ ტურებში კარგ თამაშს, იმიტომ რომ თურქეთმა გუშინ წააგო დღის ბოლო მატჩი რუსეთის ნაკრების წინააღმდეგ ანგარიში 73-76. ძალიან უხარისხო თამაში შეგვიძლია ვთქვათ აჩვენა ორივე გუნდმა, იმიტომ რომ 22 შეცდომა დაუშვა ჯამში რუსეთის ნაკრებმა, 16 თურქეთმა, ძალიან ბევრი შეცდომა იყო, თან უაზრო შეცდომები და ყველაფერი გადაწყდა მატჩის მიწურულს. თითქმის მთელი მატჩის განმავლობაში რუსეთი წინ იყო, მიუახლოვდებოდა თურქეთი, რუსეთი ისევ გარბოდა და აი ბოლოსკენ სადღაც 2 წუთით ადრე თურქებმა მოახერხეს 2 ქულით წინ გასვლა, თუმცა საქმე ბოლომდე ვერ მიიყვანეს და ამაში დამნაშავეა ალექსეი შვედი, რუსეთის ნაკრების ლიდერი, რომელმაც ურთულესი სამქულიანი ჩააგდო, პრაქტიკულად ბაზარბიტერი და მოაგებინა თავის გუნდს. ამ მომენტში ჩვენ ნახავთ, რაც შეეხება სტატისტიკურ ლიდერებს. კიდევ ერთი ძალიან კარგი ახალგაზრდა მოთამაშე გამოჩნდა ამ ევრობასკეტზე, ეს არის ჩედი ოსმანი, კლივლენდ კავალიერზის კალათბურთელი, რომელმაც 28 ქულა, 7 მოხსნა, 4 პასი და 7 ჩაჭრა დააგროვა. ფანტასტიკური სტატისტიკა, მაგრამ ეს არ აღმოჩნდა საკმარისი, ვინაიდან მას მხარი მისმა პარტნიორებმა ვერ აობეს. აი ეს სამქულიანი შვედისა, გადამწყვეტი სამქულიანი, რის შემდეგაც თურქეთი მეტოქეს ვეღარ დაეწია. რაც შეეხება რუსეთის ნაკრების სტატისტიკურ ლიდერებს, 22 ქულით შვედი იყო გამორჩეული და მას მხარი აობა ტიმოფეი მოზგოვმა, რომელმაც 20 ქულა და 9 მოხსნა მიითვალა. ასე რომ ისევე როგორც რუმინეთის ჯგუფში, თურქეთის ჯგუფშიც მასპინძელმა წაგებით დაიწყო ევრობასკეტი. აი ესეთი იყო გუშინდელი დღის ჰაილაითები. მე ვახსენე სხვათაშორის ახალგაზრდა კალათბურთელი, ეს არის ჩედი ოსმანი და მის შესახებ მე აუცილებლად მოგიყვებით. ახლა კი ერთი ახალგაზრდა კალათბურთელი, ჩვენ რუბრიკა გვექნება ჩვენს გადაცემაში თითქმის ყოველ დღე და გაცნობთ ახალ კალათბურთელებს, ახალ ამომავალ ვარსკვლავებს ევროკალათბურთისა და პირველი გმირი ჩვენი არის ლაური მარკანენი, ეს არის ფინეთის ნაკრების კალათბურთელი, რომელმაც გაიბწყინა პირველ ტურში, იცით ალბათ თავარი სენსაცია პირველი ტურისა, ფინეთმა ოვერტაიმში დაამარცხა საფრანგეთი და ერთ-ერთი შემოქმედი ამ გამარჯვებისა იყო ლაური მარკანენი, რომელიც წელს მე-7 ნომრად აირჩიეს დრაფტზე, NBA-ის დრაფტზე, ეს განკეთა მინესოტამ და შემდეგ მან გაცვლაში ჩართო ეს კალათბურთელი და საერთოდ მომდევნო სეზონს მარკანენი დაიწყებს ჩიკაგო ბულსთან ერთად. ძიმე ფორვარდია ის, 2 მეტრი და 13 სანტიმეტრია მისი სიმაღლე, ევროპაში პრაქტიკულად არ უთამაშია, გასული სეზონი ჩაატარა მან კოლეჯის დონეზე, არიზონა ვაილდკეტში და სიმბოლურ
სხვადასხვა სიმბოლურ ნაკლებშიც მოხდა. 2010 სანტიმეტრზე მაღალ კალათბურთელებს შორის სხვადასხვა აღიარეს მარკანენი ყველა დროის საუკეთესო მსროლელად აშშ-ის კოლეჯის კალათბურთში. არიზონაში ის სამქულიანებს ისვრის 42% სიზუსტით და თამაშიდან ისვრის 50% სიზუსტით, მიუხედავად იმისა, რომ 2 მეტრი და 13 სანტიმეტრია. როგორც გითხარით, ის დრაფტზე აირჩიეს მე-7 ნომრად და ის ჩიკაგოში დაიწყებს ახალ სეზონს. მოკლედ დააკვირდით აი ამ კალათბურთელს, ის დღეს უკვე მორიგ შეხვედრას ჩაატარებს ევრობასკეტზე. სხვათა შორის 2016 წელს ევროპის ჩემპიონატზე 20-ლამდელებს შორის მისი საშუალო სტატისტიკა იყო 24.9 ქულა. საფრანგეთის ნაკრების წინააღმდეგ მან 22 ქულა დააგროვა, რასაც 7 მოხსნა დაამატა, ასე რომ უნივერსალი კალათბურთელი იზრდება ფინეთის ნაკრებში და წესდარიგით მან მალე უკვე NBA-შიც უნდა გამოიჩინოს თავი. და ბატონო მამუკა, მეც მინდა გკითხოთ გუშინდელი მატჩების შესახებ, აი იგივე ჩვენ ესპანეთზე ბევრი ვისაუბრეთ და სერბეთის ნაკრებზე მინდა გკითხოთ და იგივე რუსეთი-თურქეთზე, რომელიც ძალიან დაძაბული მატჩი იყო. ნამდვილად მე უყურე ამ თამაშს, ძალიან არეული თამაში იყო. ფაქტურად 40 წუთი თურქეთი პრესინგიდან ზონურ პრესინგზე მიმართავდა მთელი თამაშის განმავლობაში. ძალიან არეული თამაში იყო, ძალიან ბევრი დაკარგვა იყო, ხარისხი ნაკლები იყო, მაგრამ ბრძოლა იყო რა. საყურებლად ძალიან კარგი საყურებლად თითქმის ვერას თამაშებს უყურე, ყველაზე დაძაბული თამაში იყო, იმიტომ რომ ბოლო მეოთხე ტაიმში 5ჯერ თუ 6ჯერ შეიცვალა ლიდერი რა და შვედის საოცარი სამქულიანი თითქმის ბაზერბითერი მართალი ბრძანდებით ფაქტობრივად გატეხა რა უკვე რამოდენიმე წამი იყო დარჩენილი და შვედმა ფაქტობრივად მოიგო თამაში. ნუ სერბეთის ნაკრები რა თქმა უნდა ლიდერია და ყოველთვის ფავორიტი იქნება. მე თუმცა რომ ძალიან ბევრი კალათბურთელი აკლია, მაგრამ ისეთი კალათბურთელი როგორც ბოგდანოვიჩი არის, ხა ნუ რაზეა ლაპარაკი. ნუ ხოლმე კარგი ევრობასკეტი მიდის ჯერჯერობით და ჯერჯერობით კი მართალია, ბევრი აი ტოპ ვარსკვლავები აკლია, ხა იანისი აკლია, საბერძნეთს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ძალა არის ეს. სანახაური ხარიც მოხდა, რა თქმა უნდა, ხა ტეოდოსიჩი საოცარი კალათბურთელია და ნამდვილად რა და ნახოთ რა, მაინც სერბეთი რა თქმა უნდა საბერძნეთი ფავორიტები არიან, მაგრამ თავი ფავორიტია ესპანეთი. ესპანეთი ჯერ შემადგენლობაც იმსეთი ყავს, ვეტერანები, ახალგაზრდები, პირველი ხუთეული, მეორე ხუთეული, მწვრთნელი ეს ძალიან დიდი ჩვენ პრაქტიკულად ყველა მატჩი უნდა ვანახოთ ესპანეთის ნაკრებისა, ისე გვაქვს ბადეშედგენილი. დღევანდელ სათამაშო დღეს გადავხედოთ, დღეს 12 მატჩი, ანუ 4-ვე ჯგუფში იმართება 3-3 შეხვედრა. რა თქმა უნდა, მთავარი არის 16 საათსა და 45 წუთზე, ჩვენ ჩავუждებით პირველ არხზე შეხვედრას საქართველოს გერმანია, მანამდე სხვათა შორის ჩვენ ამ სტუდიაში კიდევ ერთხელ შევხვდებით ერთმანეთს და წინა სამატჩო გადაცემა გვექნება. დღეს მეორე რეპორტაჟი ჩვენი იქნება ასევე ჩვენი ჯგუფიდან, მატჩი 22 საათსა და 30 წუთზე ისრაელი ლიტვა, თუმცა ჯამში არის 12 შეხვედრა და ჩვენ თვალი უნდა ავდევნოთ ჩვენ გადაცემას, რომ არ გამოგჩეთ არაფერი საინტერესო ევრობასკეტიდან. ჩვენ დავასრულებთ დღევანდელ გადაცემას. დიდი მადლობა ბატონო მამუკა სტუდიაში მობრძანებისთვის. ტრადიციული დასრულება გვექნება, ანუ გუშინდელი დღის 5 საუკეთესო მომენტი, რომელიც გიორგი ზურაბიშვილმა მოგიმზადეთ. კარგად ბრძანდებოდეთ. მეხუთე ადგილი ესპანეთისა და მონტენეგროს დაპირისპირება სერხიო როდრიგესის ულამაზესი მომენტი შესანიშნავი თამაში დაცვაში და ულამაზესი ასისტი წინვალე შედეგიანი გადაცემა არც გაუხედია სასტრესკენ სერხიო როდრიგეს ისე გაუკეთა მას პასი ძალიან ლამაზი კომბინაცია გამოვიდა და სერხიო როდრიგესია ჩვენი ხუთეულის მეხუთე ადგილზე მეოთხე პოზიცია სერბეთი ლატვია ბოგდან ბოგდანოვიჩის ულამაზესი მოძრაობა ნახეთ სასწაული კროსოვერი გააკეთა ბოგდან ბოგდანოვიჩმა ფეხებს შორის გაიტარა ბურთი და შემდეგ ერთ მოძრაობაში ეგრევე ჩასვა სამქულიანი სკელეტონი გახადა გაასტრიალა პარკეტზე ბოგდან ბოგდანოვიჩმა თავისი მეტოქე ულამაზესი მოძრაობა სერბი ლიდერის მხრიდან მესამე ადგილი ისევ მონტენეგრო სერბეთი და ვლადიმერ მიხაილოვიჩის ულამაზესი ჩატენვა შესანიშნავი ორსულიანი კომბინაცია გაითამაშეს მონტენეგროს კალათბურთელებმა წინვალე გადაცემა და მიხაილოვიჩის ულამაზესი ნახტომი მეორე პოზიცია და კრისტოფ სპორზინგის მოდია გადააფრინდა თავზე ლატვიის ნაკრების სუპერ ვარსკვლავი ბოგდან ბოგდანოვიჩს რომელიც ამჯერად ტოპ 5-ის არასწორ მხარეს აღმოჩნდა კრისტოფ სპორზინგისი ჩვენი ხუთეულის მეორე ადგილზე ხედავთ ულამაზესი ჩვენება და შემდეგ უკვე აქ ლატვიელის შემჩერებელი აღარავინ იყო და პირველი ადგილი რუსეთი თურქეთი ბოლო წამები ალექსეი შვედის ულამაზესი მოძრაობა შესანიშნავი სამქულიანი ჩააგდო რუსეთის ნაკრების უკანა ხაზელმა ხედავთ
მოაგებინა თავის გუნდს ამ სამქულიანით ალექსეი შვედმა.